Shimshilob, მეორე დღეა, შიმშილობა არის უადო, ჩემი მოთხოვნა არის პოლიტპატიმრების განთავისუფლება. მე თვითონ ვიყავი პოლიტპატიმარი და განთავისუფლდი სულ 7 თვეა. მე ის და ის ბიჭები დავტოვე იქ. გამანთავისუფლეს მოტყუები და მითხრეს, რომ ჩემთან ერთად ცხოვრებით თავისუფლდებოდა და ეტაპობრივად ყველა პოლიტპატიმარს გამოუშვებდნენ და არავინ არა დღემდე გამოშვებული და მორალური მხარდაჭერაა ეს მე რო ვიჯექი და ვიღაცა მხარს ვიჭერდა ჩვენთვის ეს იყო ძალიან დიდი მხარდაჭერა და მე მხარს ვიჭერ იმ ბიჭებს რა ვაუ შიმშილობა იქნება უბრალოდ ბოლო წვეთი იმან გამოიწვია იმ გადაცემა ნანო გაჟორჟოლიანთან ამ გიჟის ამ ავამტყოფის რო თურმე მეგობარი არ ყოლია და თურმე საქართველოში მეგობარის სიტყვა რას ნიშნავს თურმე არ ესმის და თუ არა მეგობრობა საქართველოში ნახოთ ბატონო მიშა ვიცხადებ თქვენ შიმშილობას და ვამტკიცებ იმას რომ მეგობრები არსებობენ და ჩემი მეგობრების გულისთვის შიმშილობ და ვითხოვ ჩემი მეგობრების განთავისუფლებას არა ამ გიჟისაგან ვითხოვ ქართველი ერისაგან იმიტომ რომ ეს გიჟი არავის გამშვები არა თუ ქართველი ერი არ დადგა ერთად და ქართულმა ერმა თუ არ განთავისუფლა ეს ბიჭები მე მივაღწევ იმას რომ ხალხს გავაგებიებ იმას რომ მეგობრობა არსებობს გესმით აი ამ სიტყვაზე ვარ ძალიან დიდი ყურადღება გამახვილებული არ არავინ არზე ჩემი არც ბიძაშვილია და არც მამიდაშვილი და არც ზეიდაშვილი უბრალოდ არიან ჩემი მეგობრები და მე მეგობრების გულისთვის შიმშილობ დღეს რომ არიან გაუსაძლის პირობებში მე თვითონ მაქვს ჩემ თავზე გაცდილი რას ნიშნავს იმ ჯურღმულებში ჯდომა რომელსაც ეს გიჟი ევროსტანდარტების საპყრობილებს ეძახის